კასპში ახალი საცურაო კომპლექსი შენდება. პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია მრავალფუნქციური სპორტული სივრცის მოწყობა, რომელიც მოიცავს როგორც დიდ, ისე მცირე საცურაო აუზებს, სატრენაჟორო დარბაზს, 100 ადგილიან ტრიბუნას. საცურაო აუზი სრულად იქნება ადაპტირებული სპეციალური საჭიროებების მქონე პირებისთვის. პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. საცურაო აუზი მოეწყობა მთლიანად სტანდარტების შესაბამისად, რომელიც სადაც შესაძლებლობა ექნება როგორც კასპის მოქალაქეებს, ასევე ჩვენი რეგიონის სხვა მოქალაქეებსაც მიიღონ ის სერვისები თუ რა სერვისებიც იქნება გათვალისწინებული საცურაო აუზის მშენებლობა და შემდგომ გახსნა უკვე ხელს შეუწყობს ჯანსაღი სპორტული წესის დამკვიდრებას ჩვენ რეგიონში. შიდა სამუშაოები უკვე ვთქვათ ორივე დიდი და პატარა საცურაო აუზი, გათბობა, გაგრილება, სუსტი დენების სახანძრო უსაფრთხოება ამ მიმართულებითაც სრულდება სამუშაოები. მიმდინარეობს ეზოს კეთილმოწყობა, სადაც ასფალტის საფარი და გამწვანება წესრიგდება. მიმდინარეობს გარე ფასადის მოპირკეთება, აუზის მოპირკეთება, როგორც დიდი, ასევე პატარა აუზის და უახლოეს ორ კვირაში, სამ კვირაში უკვე იგეგმება შიდა კოსმეტიკური ნაწილის სამუშაოების დაწყება. მთლიანად პროექტი დასრულდება წლის ბოლოს.